მოგესალმებით, შემომეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. აი ეს ტარო ჩვეულებრივი, ჩვეულებრივი არასხვათა შორის ეს არის ნათელმხილველის ტარო. მე ასე შევარქვი და რა ვქნა ახლა, იმიტომ რომ მესამე თვალი აქვს აქ და ნათელმხილველის ესეთი აი ბატონო, ა ბატონო. აი მესამე თვალი აქვს. Თვალები აქვს ახელი, ნახეთ, თითქოს დახუჭულიც აქვს, მაგრამ ახელილიც აქვს. Აი ესეთი ტაროა ეს. თქვენთვის ვშლი აი ამ ტაროს და დავსვავ ასეთ შეკითხვებს. 4 პოზიციად გაიშლება ტარო და შევეკითხებით. რატომ გრძნობთ თავზე ასე რაღაცნაირად? პირველი. რატომ გრძნობთ თავს ასე რაღაცნაირად? მეორე. Რა ფიქრია ის, რაც ამძიმებს თქვენს სულს? მესამე. Რას მოგიტანთ ეს ფიქრები ან რა მოაქვს? მეოთხე. Რამდენად მნიშვნელოვანია რომ აკონტროლოთ თქვენი ფიქრები? ტარო იშლება ქალბატონებისთვის, რომ მერე მამაკაცებს პრეტენზია არ ქონდეთ, რომ რატო ჩვენთვის არ შლი, ჩვენს გიყურებთ და ასე შემდეგ. ტარო იშლება მხოლოდ ქალბატონებისთვის. მამაკაცებს შეგიძლიათ გახვიდეთ და ისვენეთ ჩემგან. პირველი, რატომ გრძნობთ თავს ასე რაღაცნაირად? Აქ ჩანს კვერთხების რაინდი. თქვენი ფიქრები მიმართულია აი ამ პიროვნების მიმართ, ნახეთ. აი ცოტა არ იყოს ამ პარტავანი მამაკაცის მიმართ, რომელსაც ძალიან მაღლა უჭირავს თავისი თავი, თავისავზე დიდი წარმოდგენა აქვს და ასე შემდეგ. თავის თავში არის დარწმუნებული, რომ ისნაირი სხვა კაცი არ არსებობს და თქვენც მის გარდა სხვა არავინ არასოდეს არ გეყარებათ და არავინ არ მოგეწონებათ, იმიტომ რომ ის ისეთი განუმეორებელია, რომ როგორ შეიძლება სხვა შეგიყვარდეთ? აბა, როგორ შეიძლება? თქვენი ფიქრები ჩანს ასეთი. სხვათა შორის ამ მამაკაცმა შეძლო რომ თქვენ დაერწმუნებინეთ, რომ მის გარდა სხვა არავინ არ შეგიყვარდებათ. შენივრად კარგად გამოუვიდა ეს საქმე. რატომ? იმიტომ რომ თქვენ გინდოდათ, გვერდით ყოლოდათ ვინმე. იმიტომ. და უბრალოდ შეგრჩათ აი ესეთი მამაკაცი გვერდით, რომელმაც შენივრად კარგად მოახდინა თქვენი დამორჩილება, თქვენი გონების, თქვენი სულის, თქვენი სხეულის. აი ამიტომ ხართ ესეთი ფიქრებით, უკმაყოფილო ხართ თქვენი თავის, რომ ასე ადვილად მოექეცით თქვენ ამ მამაკაცის ზეგავლენის ქვეშ. ეს ფიქრები თქვენ არ გასვენებთ, თავისუფლება წაგართვათ. თქვენ თავისუფლად ვერ გრძნობთ თავს. იმიტომ არის შექმნილი თქვენ სულში ასეთი დისკომფორტი. Რა ფიქრია ის, რაც ამძიმებს თქვენს სულს? მეორე. პრინციპში ამაზე ვილაპარაკე უკვე. თქვენ ერთი სული გაქვთ, როდის გამოხვალთ ამ სიტუაციიდან და როდის გადახვალთ რაღაცა უფრო მშვიდ, როდის დამშვიდება თქვენი სული, რომ არავისი არ იფიქროთ და არ იფიქროთ აი ამ პიროვნებაზე, რომელიც გართმევთ დიდ ენერგიას. აი გენატრებათ სულის სიმშვიდე, გენატრებათ დამშვიდებული ფიქრები. წახვალთ, წამოხვალთ და სულ გეფიქრებათ მასზე. წახვალთ, წამოხვალთ, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, გეფიქრებათ მასზე. უბრალოდ დაიღალეთ. როდემდე? სადამდე? ნახოთ აბა, რა გადაგიყვანთ თქვენ სამშვიდობო მხარეს და რა დაგეხმარებათ, რომ განთავისუფლდეთ ამ პიროვნებისგან. ერთი წავით ძალიან ცხელა და წყალი უნდა დავლიო. თქვენ ელოდებით სიტუაციას ან პიროვნებას, რომელიც ხელს მოკიდებთ, ჩაკიდებთ ხელს, გულში ჩაგიყუდებთ, დაგამშვიდებთ და გეტყვით, რომ მე უნდა გაგიყვანო ამ სიტუაციიდან, მე გიშველი შენ, იყავი ჩემთან ერთად. აი ელოდებით ასეთ სიტუაციას, ელოდებით ასეთ პიროვნებას და ვნახოთ აბა რამდენად ჩანს პერსპექტივა, რომ თქვენ გადახვიდეთ. კი ბატონო, ჩანს. ღვთისმადლი, დახმარება ჩემო კარგო, დახმარება აუცილებლად გამოჩნდება, რომ გაგიყვანოთ თქვენ ამ სიტუაციიდან. თქვენი ხსნა ჩანს ძალიან მალე. ეს იყო მეორე. მესამე ვნახოთ. მესამე. რას მოგიტანთ ეს ფიქრები ან რა მოაქვს?
რას მოგიტანთ ეს ფიქრები? ოთხიანის კვერთხები ამოვიდა. იცით რა არის, თქვენ იყავით ბედნიერი ამ პიროვნებასთან და თვითონ ამ პიროვნებაზე ფიქრიც მოაქვს, ფიქრსაც მოაქვს ბედნიერება, იცით? თქვენ შეყვარებული ხართ ამ პიროვნებაზე. ესე კი არ არის საქმე. თქვენ დატყვევებული ყავხართ ამ პიროვნებას, თქვენი ფიქრები, თქვენი სული, თქვენი გონება. მთლიანად მის მონობაში იმყოფებით. შეპყრობილი ხართ ამ პიროვნებით. Va შემდეგ ვნახოთ. Თლიანად ფიქრობთ თქვენ ამ გრძნობაზე, ამას შეხედეთ. Და თან იცით რა კითხვის ნიშნებიც გაქვთ. Არ გინდათ რომ გაგისხლდეთ ხელიდან აი ეს გრძნობა, ეს ურთიერთობა, არ გინდათ რომ წავიდეს თქვენგან ეს კაცი? Სევდაში ხართ. Თუმცა თქვენ გრძნობთ რომ თუმცა თქვენ გრძნობთ რომ ბოლო მაინც ისეთი იქნება რომ უნდა გავიდეს, იმიტომ ეს არ არის თქვენი ბედი. აბა მოდით შევეკითხოთ, რამდენად არის თქვენი ბედი? რამდენად არის თქვენი ბედი ეს პიროვნება? აქ ამოვიდა მონეტების მეფე. მონეტების მეფე და სხვათა შორის ჩანს ცხრიანის მონეტები. Აქ ესეთი სიტუაცია ჩანს, ნახეთ. Თქვენ იმყოფებით ამ პიროვნებასთან ერთად, მაგრამ თან მარტო. მარტო. Ვერ გრძნობთ რომ აი ეს პიროვნება იყოს თქვენი მეორე ნახევარი, ეს იყოს თქვენი მფარველი. გესმით? პასუხისგებლობას არიღებს ეს ადამიანი რომ აი დაუშვათ გასერიოზულება უნდა ამ ურთიერთობის ან რამე. Არ უნდა ესეთი პასუხისგებლობის აღება. Ურჩევნია იყოს იმ ურთიერთობაში, რა ურთიერთობაშიც იმყოფებით ორივე თქვენ. Ნახოთ ახლა მეოთხე. მეოთხე დაგვრჩა. Რამდენად მნიშვნელოვანია რომ აკონტროლოთ თქვენი ფიქრები. Უკურ არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, ამას შეხედეთ. აბა არ არის მნიშვნელოვანი რომ თქვენი ფიქრები აკონტროლოთ? შეიძლება თქვენმა ფიქრებმა ისე წაგიყვანოთ რომ ჩავარდეთ დეპრესიაში. დეპრესია კი ცუდი რამეა. ეს არის ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რომელიც შეიძლება ფსიქოზამდეც მივიდეს. Თქვენ აქ ჩანხართ როგორც ცხრიანის ყვავები, ყვავების ცხრიანი უბრალოდ რა რაღაცა კოშმარული, აი როგორც რაღაცა კოშმარულ სიზმარს რო ნახავს ადამიანი, რომ დასრულდება ეს სიზმარი და შვებით რომ ამოისუნთქავთ რა კარგია რომ ეს სიზმარი დასრულდა და არ არის ცხადში. ეტყვით საკუთარ თავს. დასრულდება. დასრულდება ეს სიტუაცია, დამღლელი. შეიძლება ითქვას ასე დავარქმევდი თქვენ სიტუაციას, ეს არის დამღლელი სიყვარული. ახლა რამდენად ჩხუბი გაქვთ? Არა, ჩხუბები არ გაქვთ და ვერ ვიტყოდი რომ ტოქსიური იყოს, მაგრამ რაღაც ენერგიების გადაკაჩვის სიტუაციები ჩანს აქ, რომ თქვენგან კაჩავს ენერგიას ეს პიროვნება. მიმდინარეობს აროს გაშლა ქალბატონებისთვის. აი ნახეთ. Ადამიანი რომელიც ამოდის როგორც მაგი. Ახლა მე იმისი თქმა კი არ მინდა რომ დაუშვათ ჯადოქარია და ჯადოს აკეთებს თქვენზე და რაღაცა, მაგრამ ნებისმიერი ენერგიების წაგრეჯვის მცდელობა როგორი სახითაც არ უნდა იყოს ეს, თუნდაც ჩხუბით, კამათით, ეჭვიანობით, ამითი თუ იმით, ეს არის ენერგოვამპირიზმი და ეს არის ერთგვარი მაგია. Შეიძლება ადამიანს ისეთი ერთი სიტყვა უთხრა, რომ ამ სიტყვამ გაანადგუროს კაცი. ეს უკვე მაგიაა. თქვენ დაუნებურად ჩადიხართ მაგიას. რასაც მოაქვს მავნებლობა ადამიანისთვის. ნახოთ ახლა ჩვენ ვსაუბრობთ რაზე, რატომ გრძნობთ თავს ასე რაღაცნაირად. შევეკითხოთ, რატომ გრძნობთ თავს ასე რაღაცნაირად? აი ამ პიროვნების გამო აიტკიეთ თქვენ თავი, აუტკივარი თავი. ამიტომ გრძნობთ თავს რაღაცნაირად. ეს პიროვნება თქვენგან ქაჩავს ენერგიას. რა თქმა უნდა, ენერგია რო დაგაკლდებათ რაღაცნაირად იგრძნობთ თავს, აბა რა იქნება? ეს პირდაპირ აისახება თქვენს ემოციებზე. თქვენი დარდებით, თქვენი განსაცდელებით. ასე რომ დროულად ჯობს ურთიერთობიდან გასვლა, ვიდრე მოთმინებაში ყოფნა. აი ეს გაითვალისწინეთ. დროულად უნდა დასრულდეს
სადაც თავს ვერ გრძნობთ კომფორტულად. Ეს იყო ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. Თანაგაცებო, თქვენს გასაგონად ვამბობ, ეს იყო ქალბატონებისთვის. Და საერთოდ ამის მერე ყოველთვის ტარო გაიშლება ქალბატონებისთვის. Მამაკაცებო, თუ გინდათ მისმინეთ, მაგრამ ისე როიცოდეთ, ყოველთვის გაიშლება და ყოველი ტაროს გაშლა იქნება ქალბატონისთვის. Რამდენადაც ჩვენი არხი უფრო მეტად ქალბატონებს აინტერესებთ. Საერთოდ ტაროს გაშლა აინტერესებთ უფრო ქალბატონებს. Და მამაკაცები ძალიან ცოტანი ხართ ჩემს არხზე რომ გადავხედე. Თითო როლა რაღაც ისეთი ინტრიგანი მამაკაცია. Მაპატიონ დანარჩენებმა, მაგრამ თითო როლას ისეთი ენა აქვს, ისეთი ბულინგი შეუძლიათ, რომ აი პირდაპირ აღარ მოგესურვება, რომ მათთან ილაპარაკო საერთოდ. Და მართლაც აღარა მაქვს სურვილი, რომ მამაკაცისთვის გავშალო ტარო. Და ალბათ არასოდეს აღარ გავშლი. Ასე ჯობს. Და კიდევ მამაკაცებო, თქვენს გასაგონად ვამბობ, თუ კიდევ ვინმე ბულინგს გაიმეორებს, ვინმე დამემუქრება, ასეთი სახით, თუ ისეთი სახით, აუცილებლად ადმინისტრაციას გადავცემ თქვენს, რომ შეიყვანონ მეთვალყურეობის ქვეშ, აი ჩემი არხი, ვინ მომწერს, ვინ დამეკონტაქტება და მოახდენენ თქვენ იდენტიფიცირებას და პასუხს გაგებინებენ. მიხვდით ხომ, რასაც ვამბობ? პასუხს გაგებინებენ, ვინც ეცდება ჩემს დაბულინგებას. აი ასე. ეს ეხებათ მხოლოდ მამაკაცებს. ხო, აი ამისი თქმა მინდოდა. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ჩემო კარგო ქალბატონებო, სტუმრებო და კულტურულო შეგნებულო მამაკაცებო, რომლებიც შემოდიხართ ჩემს არხზე და მისმენთ წესიერად კულტურულად, ყოველგვარი ზედმეტი უზნეო ლაპარაკის გარეშე, რისთვისაც დიდ მადლობას გიხდით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.